მეოლე გიმქვია, რამდენიმე წელი წინ სამსახურს ვეძებდი. ჯარიდან ახლახანს დაუბრუნდი და ნებისმიერი სამსახურისთვის მზად ვიყავი. გაზეთში განცხადება ვიპოვე, მეცამეტე სკოლა დარაჯს ეძებდა. გასაუბრებაზე მივედი, ძალიან მარტივად გავიარე. არ ვიცი, ალბათ ჯარში მსახურმა შემიწყო ხელი. ჩემს კითხვაზე დირექტორმა მიპასუხა, რომ ხელფასი მართლაც იმდენი იქნებოდა, რამდენიც განცხადებაში ეწერა. საკმაოდ მაღალი. ძალიან განგურდა, არც კი დაუფიქრებულ ვარ ისედავე თანხმე. მე სკოლის პატრულირება მევალებოდა, როგორც ეზოს, ასევე შენობის. სამსახურს იმავე დღესვე შეუდიქი, სახლში უსაქმურად ყოფნა აღარ შემეძლო. უცნაური ამბები პირველივე დღეს დაიწყო. რამდენჯერმე გავიგონე ხმაური, თითქოს ზევით ვიღაც დარბოდა. ხმა ძალიან გარკვევით მესმოდა, მაგრამ როცა ზევით ავედი, რა თქმა უნდა, არავინ დამხვდა. უკვე თითქმის ყველა საკლასო ოთახი შემოვიარე, იმ იმედით, რომ მივაკნებდი ამ ვიგინდარას, მაგრამ უშედეგოდ. ვიდეო კამერებმაც ვერაფერი დააფიქსირეს. მოლი ღამეს ყველაფერი განმეორდა, ოღონდ ახლა სიცილის ხმაც გავიგონე. ზევით ავედი, რათა შემემოწმებინა, სიცილი არ წყდებოდა. ვინ არის აქ? ისევ ვერავინ მიპოვე. მესამე ღამეს მთელ შენობაში გაითიშა ელექტროენერგია. ალბათ დამსავი ამოვარდა, სარდაფში უნდა ჩავიდე. იმ ყველაფრის შემდეგ, რაც ამ დღეებში თავს გადამხდა, იქ ჩასვლა საერთოდ არ მინდოდა, მაგრამ სხვა გზა არ მქონდა. როცა სარდაფის კარს მივუახლოვდი, ისეთი გრძნობა დამეუფლა, თითქოს მარტო არ ვიყავი. ფრთხილად გავაღე კარი. დამცავი ახლოს იყო. შევეცადე, რაც შეიძლებოდა, მალე მორჩენილიყავი, მაგრამ პრობლემა ვერ აღმოვაჩინე. ადამიანები უბრალოდ გარბიან აქედან რამდენიმე დღეში.